יורם זה לא סתובס, תנהלי גבי יזברי אני. המצח רבה זה מושב, אתה צריך לעשות חוץ על ידה. אך מזדייו, צהליהם בברי, צהליה לצפות מנבי, לא רוצה קרתו לו סנק רבי שתי שתי, זה הייתה שרוצה שזירו וזה גם עשו לה. איך לה, זה לא סתובה, שדי סור מוזדה שודי סחיו בה. אמור מוזדה שודי סחיו בידן, שזה לבזדה גוארת, שוין פירו בבזדה גוארת, ועד שהייתים סחיו, סרומד שגוליה, ומושבות באו שבתת. אחד שאין מרצות, מתת את הסקוליס, בזה זה, עוד חוץ לידן, אסקול המקב, זה לא סנוביס, בזה תחבו לי. זה עליהם בעורי, זה לא ספורצמני, יעמובת שלי, עם סקולה ש... איזה נהיה, טבוקה שלי, מוקלמן זה זה מאור בן לבי. תדלו רגיעו, גירו, אומרת, סטען זה לי הריחו, פירו לנו מריחו. מה היה כרדיחו שלי, עם סקולה, זה צער מתאו לי. מראה, איזה תיכולה זה לי הריחו, ну ацгарда суди спартак миярехи шули ро хедавди ро срафат даурбоди гамишта интереси да викитхе да момасталс ро ро кви амасталбели иго да асталда мегобреби винц хвахс царматебулеби бирчи вичноб хархс маматат да ану царматеба царматебискен ро гибизгебен укве шенс гиндеба ро моалтат миагцио рамес да я ро ам спортис сахеобас чаерту გავიკითხე სადაც უნდა მისულიყავი და მომასწავლეს რომ ამ სკოლაში ასწავლი და გივი მასწავლებელი. ამ სპორტზე მივედი მე მეც და რა ვიცი დიდი სურვილი მაქვს რომ წარმატებას მივახციო. Mujaridze výborně, to byl skvělý vrch, který se podaril tomuto gruzínskému Guliarovi. Kemi surwili ero? Mujaridze gaxtes olimpiuri. თამაშების გამარჯვებული ეს არის უკვე ეტო ეს არის პირველი გორელი რომელიც მიიღებს ოლიმპიურ თამაშებში მონაწილეობას მანამდე არც ერთი მძლეოსანი არ გასულა არაფერი ჩემი აღმოჩენილია სპორტის პედაგოგი ვიყავი და სხვა კლასის სხვა მასწავლებელი ასევე და მე რო კლასში გადმოვიდნენ ჩემთან და რო შემოვიდნენ აი დაჯგუფდნენ მაგის კლასი და ფარზე ახტა თავისუფლად კოლცოს მისდა თავისუფლად ვიფიქრე ამის გარდა რაღაცა გამოვა ძიმე შტანგა გვინდა მაგას შეგვიძენენ დაპირებული იქნება სხვა არაფერი დანჭი ყველაფერი არის თუ გჭირდება ახლა ზამთრის პერიოდში აქ დერეფანში დარბივართ ხოლმე სკოლის დერეფანი 50-60 მეტრიან დერეფანია იმას ვიხედავთ აი შეიძლება დაგვარეთ და გაზაფხულიდან ჩვენ გავართ უკვე ახალბაღში და იქ ვარ ჩვენ თქვენ ჩვენ გაკუთხე სადაც ჩვენი პრიზებია მოპოვებული ამას ხო უყურებენ ბავშვები დერეფანში დარბიან და ამის მოყოლება უკვე მოძიან აქ ვარ ჩვენ რა ვიღაცა უნდა უნდა ხო რომ შემოსვალოს. მე კიდე გულიდან წლებ ახლა გორში რო ეს სახეობა დაიკარგოს. არ შეიძლება სპორტის დედოფალი. ამის დაკარგვა შეიძლება. არიან ძალიან პერსპექტიული ბავშვი. დაძლიერები არიან. ამათ შეხრია და იმიტომ მიყავს ესენი. ამათ დავამთავრებ ამათთან მუშაობა გავუშვებ გზაზე და ბოდიში. და მე საულთა ალბათ დავანებებ თავს ალბათ.